თალის დაცვა ზიანისაგან, სხვების უსაფრთხოება ცდუნებისაგან და საზოგადოების დაცვა მანკიერებისა და ვნებების უფსკულში ჩავარდნისაგან. ალლაჰმა დაავალა მუსლიმ ქალს ჰიჯაბი და უბრძანა მას ამის დარება ყველა უცხო კაცის წინ, თუნდაც იყო ნახულბლები გარდა მაჰრამისა. ქალის ჰიჯაბი არის ის, რაც ფარავს მთელ სხეულს და შეესაბამება შემდეგ პირობებს. ქსოვილი უნდა იყოს სქელი, რაც არ გამოაჩენს შიგნით არსებულს. უნდა იყოს ფართო და არ უნდა აღწერდეს მის გარშე არსებულ ფორმას, არ უნდა იყოს მორთული, არ უნდა იყოს ბახორით დაკვამლული ან სუნამო დასხმული, არ უნდა ჰგავდეს კაცის ტანსაცმელს, არ უნდა ჰგავდეს ურწმუნო ქალების ფორმას და არ უნდა იყოს პოპულარული ტანსაცმელი, რაც განასხვავებს მას თანატოლებისაგან. ამათ გარდა სხვა შედის აკრძალული შემკობაში, რაც ალლაჰმა აკრძალა მისი სიტყვით. დარჩით თქვენ სახლებში და არ შეიმკოთ წარსული უმეცრების ხანის შემკობით. მუსლიმი ქალი იცავს მაღალი ალლაჰის ბრძანებას და მისი შუამოვალის სალალლაჰუ ალაიჰი ვასალამ ბრძანებას, რათა მოიპოვოს მაღალი ალლაჰის კმაყოფილება და სამოთხე. და გადაურჩეს იმ საფრთხეს, რაც მოვიდა მაუწყებელი სალალლაჰუ ალაიჰი ვასალამ სიტყვაში. მან თქვა: არის ცეცხლის ბინადართა ორი კატეგორია, რომლებიც მე არ მინახია. ხალხი, რომელთაც აქვთ მათრახი პირუტყვის კუდის მსგავსი, რასაც ურტყამენ ადამიანებს, და ქალები ჩაცმულები, მაგრამ შიშველები, მიდრეკილები, გადახრილები. მათი თავი მსგავსია მიდრეკილი აკლემის კუზის. ისინი ვერ შევლიან სამოთხეში და ვერ შეიგრძნობენ მის სუნელს, რამე თუ მისი სუნელი იგრძნობა ამ და ამ მანძილზე.